საჩხერის მუნიციპალიტეტში ძალოსნობის დარბაზის მშენებლობას საფუძველი ჩაეყარა. სიმბოლური კაფსულა შენობის საფუძველში საქართველოს ძალოსნობის ფედერაციის პრეზიდენტმა, სამგზის ოლიმპიურმა ჩემპიონმა კახი კახიაშვილმა, საქართველოს ძალოსნობის ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა, ოლიმპიურმა ჩემპიონმა გიორგი ასანიძემ, ევროპის რეკორდსმენმა ლაშა ტალახაძემ, საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მალხაზ ბაზაძემ, საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ თამას ნადირაძემ, საქართველოს დამსახურებულმა მწვრთელმა თამას ლაშხმა და საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატმა კობა ტალახაძემ ჩააგდეს. ეს დარბაზი იქნება საფუძველი, რომ გაგვივიდეს, გაძლიერდეს უფრო ის დიდი, ასე ვთქვათ, საჩხერის ბაზა, რომელიც ყოველწლიურად გვაქვს დიდი ნაკადი ახალგაზრდებისა და ავსებს საქართველოს ნაკრებებს. ეს დარბაზი იქნება როგორც ძალოსნობისთვის, ასევე ყველა სპორტის სახეობისთვის. მოგზანდით, ივარჯიშეთ, გაუმჯობესეთ საერთო ფიზიკური მომზადება, ღია ჩვენი კარებები და შედეგებიც არ დააყოვნეთ. ჩვენ გავამართლებთ მაგას, პირდები მოსახლეობას, პირდები ჩვენს რაიონს, ვინაიდან ჩვენი გენი განსაკუთრებით საჩხერელების ფასობს ძალოსნობაში და ამას მეტყველებს ლაშას წარმატება ბოლო, კიდევ ერთხელ ულოცავ ლაშას და მთლიანად საჩხერის რაიონს და იმედია, რომ ბევრი ძალოსანი გაიზრდება ამ დარბაზში, რომელიც ასახელებს არა მარტო საჩხერს, არამედ მთელ ჩვენ ქვეყანას. ძალოსნებს საჩხერეში საკუთარი დარბაზი არ ჰქონია. დღევანდელი დღე გასახარია იმდენად, რომ დიდი ხნის წინათ დავიწყეთ ძალიან გაჭირვებულად ძალოსნობის განვითარება საჩხერეში. ყველაზე მთავარი ძალა წამოვიდა სოფელ საერხის საჯარო სკოლიდან. შემდგომ გაგვიწია დახმარება ცნობილმა მეცენატმა იუზა ჩხეიძემ, საკონსერვო ქარხანაში მოქცა დარბაზი, იქიდან დაფთიანდა ძალიან კარგი თაობა. გავიდა რამოდენიმე წელი და მოვახერხეთ იმდენი, რომ ერთ-ერთ უკეთეს დარბაზში გადავედით. გაგვიწია დახმარება სპორტის სამსახურმა საქართველოს რესპუბლიკის, სადაც მივახციეთ იმდენს, რომ ოლიმპიური ჩემპიონი გავზარდეთ. პირველ რიგში ამასაა ყველაზე დიდი მნიშვნელობა სპორტისთვის. მიუხედავად ამისა, სპორტის ამ სახეობაში წარმატებული სპორტსმენები მაინც აღიზარდნენ. სწორედ გიორგი ასანიძის და ლაშა ტალახაძის წარმატებები გახდა სპორტული კომპლექსის აშენების მთავარი მიზეზი, ამბობს მუნიციპალიტეტის გამგებელი მალხაზ ბაზაძე. ეს არის გარდამავალი პროექტი, რომელიც 2017 წელს გაგრძელდება და იმეც ვიტყოდ, რომ აღნიშნულ პროექტს წარმატებით დავასრულებ და მინდა ყველა სპორტსმენს უსურო წარმატება და ზუსტად მათი სახელით იქნება და მათი ძალებით იქნება შექმნილი ეს დარბაზი, რომელიც მრავალ თაობას გასდის საჩხერის მუნიციპალიტეტში და გაიტანს როგორც საჩხერის, ისე საქართველოს სახელს სოფლიოს არენაზე და გასახელებენ. ეს არის მართლაც ღირსშესანიშნავი დღე, იმდენად რამდენად საფუძველი ჩაეყარა ძალოსნობის დარბაზს, როგორც მოგახსენეთ ჩვენ გამოსვლაშიაც აღნიშნეს, საჩხერე განებივრებულია ისეული სპორტსმენებით, განსაკუთრებით ძალოვნები და იმსახურებენ ძალოვნები და ზოგადად საჩხერე იმსახურებდა დარბაზს, რომელიც შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს და დარბაზის მშენებლობას დღეს ჩაეყარა საფუძველი. იმედი მაქვს, დროულად დასრულდება და ჩვენ მომალთაობას უფრო მეტი საშუალება ექნება, რომ ნორმალურ პირობებში ივარჯიშონ და მიაღწიონ წარმატებებს, რასაც მიაღწიეს მანამდე ჩვენმა გლისეულმა სპორტსმენებმა. აქ შეკრებილმა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ მიულოცა ლაშა ტალახაძეს მიღწეული წარმატებები. დავით აღმაშენებლის სახელობის აკადემიის პროფესორმა, დიზაინერმა და მხატვარმა მაქსიმე შავიტმა ლაშა სიმბოლური საჩუქარი გადასცა, ხოლო მუნიციპალიტეტმა სპორტსმენი 2000 ლარით დააჯილდოვა. ლაშა ტალახაძე 2016 წლის რიო დე ჟანეიროს ოლიმპიადის ლიცენზიანტია. რა თქმა უნდა, როგორც ჩემთვის ერთ-ერთი საჩხერის სპორტსმენისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის დარბაზის მშენებლობა, როგორც იქნა საფუძველი ჩაეყარა და რა ვიცი, იმედოვნებ ვერ წყალობით ბევრი ევროპულ, მსოფლიო და ოლიმპიურ ჩემპიონად გაიზრდება ამ ძალოსნობის დარბაზში. ლომს ლომი ეკუთვნის. ეს არის ქართული ლომი, გათხრებში ნაპოვნი ლომის ასლი. გადავეცი, იმიტომ რომ შეეფერება, წარმოადგინა ძალიან კარგად ჩვენი ქვეყანა. ლომი კიდე სიძლიერის ნიშანია. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა და სპორტსმენებმა საჩხერის სპორტულ სკოლაში გადაინაცვლეს, სადაც ძალოსნობაში საქართველოს ჩემპიონატი მიმდინარეობდა. მათ გამარჯვებულებს თასები და სიგელები გადასცეს.
გამოვედი 79 კილოგრამის კატეგორიაში და გამოსვით მოაყოფილი ვარ, დავიკავე პირველი ადგილი. სამომავლო გეგმები მაქვს, რა თქმა უნდა, შედეგის გაზრდა. რაც შეიძლება დიდი წარმატებები, სექტემბერში ევროპის ჩემპიონატი 17 წამდე და ვცდილობ რომ კარგი შედეგი გავაკეთო, რათა მოხვდე მან და ავიღო მედალი. დღეს ჩვენ მომწევართ აგრეთვე საჩხერეში ტარდება ტურნირი ძალოსანთა შორის ახალგაზრდებში და ხედავთ რომ ეს ახალგაზრდები ძალიან მონომებულია და ეს დარბაზის მშენებლობას დიდად შეუწყობს ამ ახალგაზრდების არსტას ხელს და კიდევ ბევრი ღირსეული სპორტსმენი გაგვიზრდება საჩხერეში და ბევრ სიხარულს მივიღებთ მათგან. სპორტულ კომპლექსში, რომელიც ახლო მომავალში მუხრან მაჭავარიანის ქუჩაზე აშენდება, არა მარტო ძალოსნები, არამედ სპორტის სხვა სახეობის წარმომადგენლებიც ივარჯიშებენ.